მოგესალმებით, ეთერში ედიას დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. Corel politicosi polițiolep zala dobași ghirsebis shelakhvas da tavisuflebis ukanonu aghkvetashi zdebs brals. Republikuri partiis tsevrma Lekso Valiorma mokhtaris shesakheb jurnalistebs tavad uambodat tkva rom samartaldamtsvolebi tavs rkinigzis adguris dasakhlebashi saxtan akhlos daesqnen. Misi tkmit kriminaluri politsiis tanamshomleba kuchashi gaacheres da fotos gadaghebis motkhovnaze uaris tkmis shemdeg masze zetsola ganakhortsieles. Valiori qveba rom magines scemes zalis gamoqenebis მანქანაში ჩატენეს, გაჩრიკეს და მობილური წაართვეს. Მისი ვეთქმით განსაკუთრებული აგრესიით თემურ ტაბატაძე გამოირჩეოდა. Მომხდართან დაკავშირებით ოპოზიციონერმა გენერალურ ინსპექციას უკვე მიმართა და გამოძიება დაიწყო. Პოლიტიკოს სოლიდარობა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გამოუცხადეს და მოძალე და პოლიციელების დასჯა მოითხოვეს. Sirepron Araris, sorry, odată ce mocala kebs, guai zuleben, gada guihon sakutari, telefon ebit dagza, un schoada schoacat epsi, potoebi schoada schoat teritoriidan. Eza e sada mie insuplebe bis dargova, amitom mie amazem katsrad uari ganuat schade, rishem de gats, poliție lebis hridan, samovida, sakdzino bi agresia, da mat muacher hesiserom, ce mi zulebit chatenua muachdines, automobil și rishem de gats, samartos mobiluri telefoni, gam chamitares, ucanono chreka, momakenes fizicuri și შეურაცხყოფა მირთხავდნენ მუშტებს მუჯლუგუნებს ასევე მაგინებდნენ ძალიან უხამსი შეურაცხყოფელი სიტყვებით და მე გამიჩნდა განცდა რომ საქმე ჰქონდა შევარდნაძის დროინდელ პოლიციელებთან პირველ რიგში მინდა სოლიდარობა გამოგვცხადო ალექსანდრე ვალიაურს როგორც რეპრესიების კიდევ ერთ მსხვერპლს ძალოვანი სტრუქტურების ნაწილის მხრიდან ეს არის გაუგუნარი ფაქტი რომელმაც მიიღო პერმანენტული ხასიათი ცოტა ხნის წინ გახსოვთ პირადად ჩემს მიმართ ერთ-ერთმა პოლიციელმა მუქარის შემცველი კომენტარი დაწერა სოციალურ ქსელში და მეც ანალოგიურად მიმართე გენერალურ ინსპექციას, თუმცა ამ დრომდე რეაგირება არ მოჰყოლია. დღე არ გავა, თითქმის დღე არ გავა გორში, რომ არ მოხდეს ქურდობა, არ მოხდეს ძარცვა, არ მოხდეს ყაჩაღობა და იმის ნაცვლად, რომ ღამის განმავლობაში ეგრეთ წოდებული სამართალდამცველები ებრძოდნენ კრიმინალს, ისინი დაზდებენ პარტიულ აქტივისტებს. Პირველ რიგში უკავშირდება იმას, რომ ლექსო არის ყოველთვის კრიტიკული ხელისუფლების მიმართ, ყოველთვის გამოთქვას საუფარავად თავის აზრს თუ რა და როგორ ხდება. Სამწუხაროდ პოლიციის მხრიდან ჩვენ უკვე არაერთხელ ვიხილეთ სხვადასხვა მოქალაქეების მიმართ განხორციელებული ასეთი დასჯის მეთოდები. Რუსეთის ოკუპაციო ძალების მიერ სოფელ დვანის მიმდებარედ უკანონოდ დაკავებული დიმიტრი მამაგულაშვილი თავისუფალია, იგი ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფება. 32 წლის მამაკაცი 17 აპრილს სოფლის სამლოცველოს მიმდებარე ტერიტორიიდან იმ დროს გაიტაცეს, როდესაც მეგობრებთან ერთად აღდგომას აღნიშნავდა. ინფორმაციისთვის ამ დრომდე ცხინვალის ციხეში საქართველოს 5 მოქალაქე იმყოფება. Კოში დედამიწის დღის კვირეულის ფარგლებში გამწვანების აქცია გაიმართა ღონისძიებაში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და გორის მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობის სააგენტოს თანამშრომლები ჩაერთნენ. აქციის მონაწილეებმა წმინდა წყლის დასახლებაში არსებული სკვერი გაამწვანეს, მათ ასამდე ტუხტის, იფნისა და ტუის ნერგი დარგეს. დედამიწის დღის აღნიშვნის მიზანი მოსახლეობის გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლებაა. Დედამიწის საერთაშორისო დღე საქართველოში 1990 წლიდან საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების საქართველოს ინიციატივით აღინიშნება. ღონისძიებას სხვადასხვა გარემოს დაცვითი აქტივობებით მსოფლიოს 192 ქვეყანა უერთდება. 22 აპრილს დედამიწის დღეს მსოფლიო 1970 წლიდან აღნიშნავს. Corși de damiți zdre. Cam tu anebi sacții tau gonișnet. Ți mineți pe dasa chleba și arsebul scuerși. Asam de nergi da irgo. Am acția și monațile o bad. Gilo bruiu chele suple. Dar mă gândesc mai mi ires. Zdre mi-e fikra frog. Ide vert chel guaxene. Șexene bas bucat. Să adamii ne sunt da gaur chel. Dat bune bas. Chmel adamii ani. Smoale oba. Radgan chuen vit hot. Bune bizgan. Gare mozgan. Sazrdos. Uam rav siketes. Chuen ierteti tavari valde bule baro. Gaur chel. Titoum tavas chuen imitisas. Titoum chesta.
რაც შეიძლება მეტი მცენარე დავრგოთ, მეტი ხე დავრგოთ, იმიტომ ეს იგივე ჩვენი ხვალინდელი უკეთესი ჯამთელი დღის საწინდარი და მომავალი. Karelchi ახალგაზრდობის ქუჩაზე ცენტრალური სკვერის რეაბილიტაციისთვის საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს. Ადგილობრივი მერის მოთხოვნის მიხედვით პროექტში გათვალისწინებული უნდა იყოს სკეიტპარკი, სპორტული მოედანი, ველობილიკი და საბავშვო ატრაქციონები. Გარდა აღნიშნულისა იგეგმება საფეხმავლო ბილიკების, დეკორატიული განათების, საპარკეს კამების, საჩრდილობელი ფანჩატურების მოწყობა და მწვანე ნარგავების განაშენიანება. Პროექტის საორიენტაციო ღირებულება 1.800.000 ლარი. Rad și eu, ca squares, ca ghide, schwa, este rot ca infrastructura, squares, cigigme, bazia, sucre, proiecte, ghete, bada, am scurt și sarcavi sistemul ați smuit zguba, nargave bis da, gheba, schwa da, schwa mini stadioni smuit zguba, zguba, ta se gheba, musahle obidani, coșe musuli, șoble bidanas, da, ahalgaz de bidanas, sa parcure, adgili, romilice, pa. Parcuri cu iatuarștebi am ახალგაზ debis ca sartobi adgili ikneba, da ისიც მოეწყობა და სხვადასხვა ღირსშესანიშნაობები მოეწყობა ამ სკვერში, ისე რომ კარგი პროექტს ველოდებით ჩვენ. Სახელისუფლებო გუნდი 11 წლიან საქმიანობას აფასებს. აღნიშნულთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა პარტიის თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ იმ გარდატეხ ცვლილებებზე. ისაუბრა, რომელიც პარტიამ ქართულ პოლიტიკაში შეიტანა. 11 წლის განმავლობაში ქვეყანაში ძალიან ბევრი ცვლილება განხორციელდა. 2012 წელმა ქვეყანას მოუტანა დემოკრატიული გარდატეხა. ყველა სახსოვს რა ვითარება იყო საქართველოში ადამიანების უფლებების კუთხით, თავისუფლების კუთხით 2012 წლამდე და ეს ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა 2012 წლის შემდეგ. თავისუფლება, ადამიანის უფლებების დაცვა, დემოკრატია, ეს არის უნიშნულესი მიღწევები, რაც აქვს ჩვენ ქვეყანას 2012 წლის შემდეგ. Და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აისახა ქვეყნის განვითარების სხვადასხვა სფეროზე, მათ შორის საერთაშორისო პოზიციების გაძლიერებაზე. თქვენ იცით, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ქვეყანას ჰქონდა ფუნდამენტური წინსვლა, მაგალითად ევროინტეგრაციის გზაზე. სწორედ ჩვენი ხელისუფლების პერიოდს უკავშირდება ყველაზე ხელშესახები შედეგები. ეს არის ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა, ეს არის თავისუფალი მიმოსვლის მიღწევა, ვიზო რეჟიმის შემოღება, ეს არის თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის შემოღება ევროკავშირთან. გარდა ამისა, იცით, რომ ჩვენ გვაქვს წარმატებული საგარეო პოლიტიკა ზოგადად ყველა მიმართულებით. ჩვენ ჰქონდა ორი მძიმე კრიზისი ამ 11 წლის განმავლობაში რეგიონში, გლობალურად. ერთი უკავშირდებოდა უკრაინის პირველ ომს, მეორე უკავშირდებოდა COVID-ს. ამის მიუხედავად ქვეყანა აგრძელებს ეკონომიკურ წინსვლას. ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ ქართული ოცნება არის პირველი ხელისუფლება, რომლის პირობებშიც დამოკიდებულების აღდგენის შემდეგ ქვეყანას ომი არ ჰქონია. ქვეყანა ინარჩუნებს მშვიდობას და ეს არის ჩვენი პრაგმატული თანმიმდევრული პოლიტიკის შედეგი. Acontroplazis diagnozis în cone baușovis în șovlebis protesti gârzel de baisinim taurobis administrația asta în acție smart aven mutховна dava de bis sam curnalo concretul medicamentis șemotana de biugeti dan da finanseba acția opozițiuri partii bit șeuertnen. Am medicament spiruel, este tot eriar, ce mi-aș fi lisit să-ți scris hari sau un job, este hovel driure, este saris auzilebeli medicamente. Ce mi-aș oblebi arvit hovtim, este rom, raga țara stormed, este saris auzilebeli, da, auzilebet miret cadet cu etileba. Te cusmeti, tu ești sac, mai lisit druero, mi-e hot, ești cadet cu etileba. Ministrul Șetavaze, pe primul rând, și moițaps imam rablobiti, sa girobe pe șase, aveți tacma opilebas, reabilitații. Psihosocialuri და ასევე სხვა საჭიროებების კუთხით, რაც ბავშვებს აქვთ. Მთავარი ინტერესი მშობლების შეხვედრის დროს გახლდათ მედიკამენტი ვოზორიტიდი, რომლის მთავარი ეფექტი გამოიხატება ზრდის სტიმულაციაში გარკვეული ინტენსივობით, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ ამ მედიკამენტის გრძელვადიანი შედეგები, ასევე მისი ზეგავლენა სხვა თანმხლებ ფაქტორებზე, რომელიც ბავშვებს აქვთ, დადასტურებული არ არის.
ჯანდაცვის სამინისტროს საერთაშორისო გამოცდილებას აკვირდებოდა აქამდეც და ეხლა საერთაშორისო გამოცდილებაზე დაყრდნობით ევროკავშირის ქვეყნებში ბიუჯეტური დაფინანსებით წამლის შემოტანის შემთხვევაში სექტემბრამდე ჩვენ რა თქმა უნდა ამას ყველაფერს დავაკვირდებით და მომავალი წლისთვის იქნება მეტი მზაობა იმისთვის რომ მედიკამენტის დაფინანსება სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მოხდეს. ეს არ არის დაავადება რომელიც გავლენას ახდენს ინტელექტუალურ განვითარებას. Ეს არ არის დაავადება, რომელიც გავლენას ახდენს სიცოცხლის ხანგრძლივობას. Ძირითადი აქცენტი, რაც კეთდება სხვადასხვა ქვეყანაში, ეს არის სხვადასხვა თანარსებული პათოლოგიების აქტიური მართვა. Ის პრეპარატი, რომლის შესახებ დღეისათვის საუბარია, არ არსებობს არც ერთი ქვეყანა, რომელსაც ჰქონდეს რაიმე კონკრეტული პროტოკოლი ამ მედიკამენტთან დაკავშირებით, ან იყოს სახელმწიფო დაფინანსება სრულად დაფარული. Ან შეიძლება შესთავაზოს სახელმწიფო ამ ბავშვებს ის, რაზეც იყო საუბარი. Თანარსებული პრობლემების, გართულებების თუ სხვადასხვა სერვისების უფასო შეთავაზებაზე ესე ძალიან მნიშვნელოვანია. Მე რომ პროტოკოლზე მულტიდისციპლინური ჯგუფი მუშაობს და იმედი გვაქვს რომ მოკლე ხანში ეს პროტოკოლი იქნება. გამოშვებას ვიდეო კოლაჟით განვაგრძობ საქართველოსა და უცხოეთის სიახლეებით. Opoziția s-a samarșlo sakit, s-a drobit, s-a gamut zebu komisii șeknis inițiativa șemdek, s-a sesio kvirașit sta, enipschele suplebis oponente biat schade bendrom, plenarul schtome bzeda strabi șetsveta s arabi rebenta momdeono kvirași, minimum ormut stati opozicioneri deputatis mobilizației spiroba stebenis inițiali suplebas, reglamentit minice buli bergeti șezgudvași de sa parlamento sakmianobis paralize bașia de nașa uleben sa samarșlo speroși, politicuri čarevis argumentit komisii șeknis mahardă cera გამორიცხავს მართველი პარტია. Ქართული ეწება რეალურად უკან იხევს მაშინ, როცა ხედავს ხალხს, როცა ხედავს ხალხის ერთიანობას, საზოგადოების ერთიანობას. Ამიტომ აქვე უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ არ არის მნიშვნელოვანი, რომ პროცედურული ომის პარალელურად, რომელიც გაგვიმართეს პარლამენტში და პარლამენტი ფაქტობრივად გაუქმებულია, ასევე საზოგადოება დაიწყოს მზადება პროტესტისთვის. Იმიტომ რომ სწორედ ჩვენი პროტესტი, ჩვენი ერთიანობა, ოპოზიციის, სამოქალაქო სექტორის, ახალგაზრდების, საზოგადოების, სხვადასხვა წრეების ერთიანობა არის ერთადერთი გარანტი, რომ მივიღოთ წლის ბოლოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. Санкცირებული მოსამართლეები აღარ უნდა იყვნენ სასამართლო სისტემაში. საერთოდ ეს გამოცდილება, რომ დასწრებაზე რომ არიან სხვადასხვა პარტიები და გამოაცხადებენ აქციას, აქცია გამოგიცხადებია და მე ეუბნებიან ნაციონალურ მოძრაობას. Ჩვენ გამოვაცხადებთ, თქვენ მოიყვანეთ. Ჩვენ გავზომოთ პარლამენტის პერიმეტრს და თქვენ პარლამენტს ალყა შემოარტყეთ. Კარგი, ახლა ცხელ შემოდგომას გამოვაცხადებთ, ოღონ ნაციონალურ მოძრაობა მაადუღოს. Არ ვარ ნაციონალურ მოძრაობაში, მაგრამ ყველა მისამართი კიდემ მოდის. ხო, ჩვენი ვიტყვით და იმათ შეასრულოთ, იმიტომ რომ ისინი არიან ფიზიკურად ბევრი. Კარტოსნებამ გურგლიანის მოსამართლის და სანქცირებული კორუფციის გამო მოსამართლეების რეალურად დაცვის საბაბით უკვე რიგით სამჯერ პარლამენტის საქმიანობა შეაჩერა და ამით კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ სასამართლოში არსებული კლანის მთავარი ფარველი სწორედ ის არის. რთული იქნებოდა ასე ცხადად, ასე მოკლე დროში და ასე ლაკონურად ჩვენება იმ დანაშაულებრივი კავშირისა, რომელიც არსებობს ოცნებას და კლანს შორის, როგორც ეს მოხდა სულ რაღაც სამ დღეში, როდესაც ოპოზიციამ აიძულა ქართული ოცნება, რომ პოლიტიკურად და სამართლებრივად სრულიად ნათლად ტოლობის ნიშანი დაესვა ქართულ ოცნებასა და გირგვლიანის საქმის მოსამართლეს და უსამართლო სასამართლო სისტემას შორის. აქამდე ვიბრძოდით საგამოძიებო კომისიის შესაქმნელად და აღმოჩნდა, რომ ქართულ ოცნებას დაუბლოკეთ კანონის მიღების საშუალება და ზოგადად ამაზე უკეთეს ქართულ ხალხს ეს ოპოზიცია 50 კაცით ვერაფერს ვერ გაუკეთებს, ვიდრე ის, რომ ზოგადად პარლამენტის მუშაობა პარალიზებული იქნას და ხელისუფლება ვერღებულობდეს კანონებს, ათასგვარ მავნებლობებს, რომლებიც ახლა პარლამენტში იხილება. ძალიან მიხარია ასევე ის, რომ გუშინ მინისტრის საათზე ოპოზიცია მობილიზებული იდგა და თავიდან ბოლომდე მოუსმინეს მინისტრს, კითხვებიც კი დაუსვეს, შესაბამისად თუ ასე გააგრძელებენ, რა თქმა უნდა, კარგი იქნება საპარლამენტო ცხოვრებისთვის. ეს მხოლოდ დასაწყისია.
ეკლესია, ისინი ხა პირველ კლასში არიან და ნელ-ნელა გაიზრდებიან და გადავლენ იმედი მაქრო 24 წლის ბოლომდე მე-12 კლასსაც დახურებენ. ყველაფერზე აქციის ჩატარება თავისთავად 9 აპრილის აქციამაც გვაჩვენა, რომ როდესაც საკითხი არ არის მნიშვნელოვანი და საკითხი არ არის საინტერესო, იმ აქციას არანაირი აზრი არ აქვს. Opoziția parlamentului Colcentrovi Sakmeze Sagamudzievo Comisiei Shekna Sitkhos inițiativit Georgi Gakharias partiis წევრები გამოვიდნენ უკვე ცნობილია რომ ქართული ოცნება ინიციატივას მხარს არ დაუჭერს. Არ შეიძლება რომ ასე მხოლოდ პოლიტიკური мотиваციით, აი მხოლოდ იმ მიდგომით ვირჩევდეთ საკითხებს და ინიციატივებს, რა შეიძლება იყოს ხელის მოსათხობად კარგი ინიციატივა პოლიტიკური დივიდენდების მოსატანად და რა შეიძლება ამ პროცესებით იყოს უსარგებლო. Ამას არ შეიძლება ასე უძლებდეთ დეპუტატები, ალბათ მეტი პასუხისმგებლობა საჭირო. კონკრეტული საჭიროება არ იბადება იმის მიხედვით, პოლიტიკურად ვინმე სურვილი აქვს თუ არა რომ ამაში ხელები აფაქტუროს თუ არა, ამას სრულიად სხვა განზომილებები განსაზღვრა, სხვა კრიტერიუმებით ფასდება და შესაბამისად ესეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ საგამოძიებო კომისია არ არის ალტერნატივა სტანდარტული გამოძიებისა. ეს არის არშემდგარი მითი ოპოზიციისა, რომ თითქოს და ხელისუფლებას აქვს რაღაცა მონაწილეობა და გავლენა აი ამ კონცენტრების საქმესთან დაკავშირებული. რაც შეეხება ჩვენს ოპოზიციას, მე არ მაქვს იგუზია, რომ ისინი უარს იტყვიან დაფინანსებაზე, იმიტომ რომ სანამ BBC-ის დოკუმენტური ფილმი გამოვიდა და მანამდე ძალიან კარგად იცოდნენ მათ, რომ ფედერაციული იყო გახლებული ამ სქემაში. Როგორ გააგრძელებენ დაპირისპირებული მხარეები მუშაობას ნაციონალურ მოძრაობაში პარტიაში ღია დაპირისპირების ფონზე, ახლა ეს ერთ-ერთი მთავარი კითხვა. ანიკა მელიას ფრთის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მიუხედავად დაპირისპირებისა და აზრთა სხვადასხვაობისა პარტიიდან წასვლას არავინ აპირებს, უფრო მეტიც მიიჩნევენ, რომ აუცილებელია მხარეებს შორის კონსულტაციები შედგეს და ელიან იმასაც, რომ ლევან ხაბეიშვილი და მისი მხარდამჭერები პარტიაში გაითვალისწინებენ მათ შეთავაზებას ამ ეტაპისთვის მოქმედი პოლიტსაბჭოს ანულირებისა და ძველი შემადგენლობის დაბრუნების თაობაზე. ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერები კი აცხადებენ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში არანაირი დაპირისპირება და ფლანგები არ არსებობს. მათი თქმით, აზრთა სხვადასხვაობის მიუხედავად პარტია ინარჩუნებს ერთიანობას. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესების შეფასებების თემა სხვა პოლიტიკური პარტიების მხრიდანაც. ჯერჯერობით კონსულტაციები არ ყოფილა, მაგრამ დიდი ალბათობით უახლოეს პერიოდში იქნება, გამომდინარე იქედან, რომ არ შეიძლება ხო გრძელდებოდეს ყოველდღიურად ფიქრი იმაზე, თუ როგორ გაიძლიეროს დაუშვათ ერთმა ჯგუფმა პარტიაში დაუშვათ კონკრეტული პოზიციები. პოლიტსაბჭოსთან მიმართებაში ეს იყო პოლიტსაბჭოს მითვისების კონკრეტული ოპერაცია, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება უნდა ანულირდეს. ძველ პოლიტსაბჭოს უნდა აღუდგეს სტატუს-კვო. პარტიიდან არავინ ასად არ მიდის, იმიტომ რომ არავის საკუთრება არ არის ჯერ ეს ერთის, ხო? ყველა ადამიანს აქვს თავისი ბიოგრაფია პარტიაში და კიდევ ერთხელ ვამბობ, ნაცვლად დაშორიშორების პოზიციების იფიქრონ დაახლოვებაზე. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში არანაირი ფლანგები და დაჯგუფებები არსებობს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობა არის მიხეილ სააკაშვილის გუნდი, ერთიანი პარტიული ორგანიზმი. მიუხედავად განსხვავებული აზრებისა, პარტიული გადაწყვეტილებები მიიღება ლეგიტიმური ორგანოების მიერ, რომელიც უკვე ჩამოყალიბებულია პირდაპირ ციფრული არჩევნების გზით. პოლიტსაბჭოს შემადგენლობა უახლოეს პერიოდში უნდა დაკომპლექტდეს პირდაპირ არჩევნების გზით არჩეული რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელებისგან. ამ თემებთან დაკავშირებით გახსნილია დისკუსია და 30 აპრილამდე ყველა დაინტერესებულ სუბიექტს და მხარეს ექნება საშუალება მონაწილეობა მიიღოს ამ პროცესში, რომ საერთო წესი შევიმუშაოთ. ერთი სიტყვით, ყველა ნაბიჯი გადაიდგმება იმისათვის, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იყოს ერთიანი. ორმეფობა მახსენდება ხოლმე იმ კითხვაზე, როდესაც ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ მდგომარეობაზე მეკითხებით, იმიტომ რომ ერთიც რო ჩვენ ყავს მოქმედი თავმჯდომარე და მეორე მხრივ ყოფილი თავმჯდომარე და მოქმედი ყოფილს სეპარატებში ადანაშაულებს. ამიტომ ნამდვილად მძიმე მოცემულობაა და მე არ ვფიქრობ, რომ ეს რამენაირად ეხმარება ან მის პარტიის ამომრჩევლებს ან მთლიანად ოპოზიციას იმისთვის, რომ ფოკუსი გასწორდეს ხელისუფლების სვლაზე. ამიტომ ხალხი ფიქრობ, რომ გარკვეული დროით ეს ყველაფერი
მთავარი კიდევ გაგრძელდება და ამაზე პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა მოქმედ თავმჯდომარეს აქვს პარტიაში. პროგნოზს ვერ გავაკეთებ რა დაემართება ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ის რაც ჩანს გარედან და რას რა განსხვავებს ხედავთ თანაპარტიელების, მე არ მგონი რომ თითქოს შეიძლება გაგრძელდეს. ანუ ძალიან ცხადია რომ შეიძლება პრობლემებია, ასე შეუძლებელი რომ პარტია ფუნქციონირებს როგორც ახლა ნაციონალურ მოძრაობაში, რაც ახლა ნაციონალურ მოძრაობაში ხდება. და დავაკვირდეთ ნახოთ ვინ დაიმარჯოს შიდა პარტიულ დაპირისპირებაში. მე მგონია რომ ფინალური სტადიაზეა უბრალოდ ეს დაშლის პროცესი და ამას ვადებენ ყოველს. არ მგონია რაიმე რესურსი დარჩენილიყო მარჩევნების მიმდინარეობის დროსვე ნაციონალურ მოძრაობაში რომ ეს კონსოლიდაცია შეენარჩუნებინათ. ეს გამოიწვია უბრალოდ მე არ მგონია რომ იოტის ოდენა შანსი არსებობს რომ ეს ადამიანებიც ასეთ კონფრონტაციაში შევიდა ერთმანეთთან გააგრძელონ ამ ხალხმა ერთად თანაცხოვრება და თანამოღვაწეობა პოლიტიკური. არ მგონია უბრალოდ ეს რომ შესაძლებელი იყოს ნაციონალური მოძრაობა დაიშალა. გორელი პოლიტიკოსი პოლიციელებს ძალადობაში ადანაშაულებს. რესპუბლიკური პარტიის წევრი ლექსო ვალიაური ამბობს, რომ შემთხვევა გამთენიისას რკინიგზის სადგურის დასახლებაში მოხდა. მისი თქმით, კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა მას ღირსება შეულახეს და თავისუფლება უკანონო დაღუკვეთეს. მომხდართან დაკავშირებით ოპოზიციონერმა გენერალურ ინსპექციას უკვე მიმართა და გამოძიება დაიწყო. სახლთან დაახლოებით 50 მეტრში კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა გააჩერეს ავტომობილი და მომთხოვეს პირადობის მოწმობის წარდგენა. შემთხვევაზე რომ ვეთქოდი პირადნომერს, უთხარი სახელი და გვარი, უთხარი საცხოვრებელი ადგილი, უთხარი ტელეფონის ნომერი და ამის მიუხედავადაც მათი პრინციპული და ძალიან ესეთი აგრესიული მოთხოვნა იყო, რომ ჩემთვის უნდა გადაეღოთ ფოტო, რის წინააღმდეგიც მე ვარ. ჩემი იძულებით ჩატენვა მოახდინეს ავტომობილში, რის შემდეგაც წამართეს მობილური ტელეფონი, ჩამიტარეს უკანონო ჩხრეკა, მომაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა, მირთავდნენ ნუშტებს, მუჯლუგუნებს. მოახერხე რომ ერთს რამდენჯერმე გავამეორებინე საკუთარი სახელი და გვარი და მან დამიფიქსირა რომ არის თემურ ტაბატაძე. ეს არის გაუგუნარი ფაქტი, რომელმაც მიიღო პერმანენტული ხასიათი. ცოტა ხნის წინ გახსოვთ, პირადად ჩვენს მიმართ ერთ-ერთმა პოლიციელმა მუხარის შემცველი კომენტარი დაწერა სოციალურ ქსელში და მეც ანალოგიურად მიმართე გენერალურ ინსპექციას, თუმცა ამ დრომდე რეაგირება არ მოჰყოლია. იმის ნაცვლად, რომ ღამის განმავლობაში ეგრეთ წოდებული სამართალდამცველები ებრძოდნენ კრიმინალს, ისინი დასდებენ პარტიულ აქტივისტებს, ოპოზიციურად განწყობილ მოქალაქეებს და სამოქალაქო აქტივისტებს, მათ უღებენ უკანონოდ ფოტოებს და ცდილობენ მათ შევიწროებას. გადადგეს სასამართლო კლანია. მოთხოვნით იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა აქცია გამართეს. მათ უწყებასთან დროშები და ბანერებიც მიიტანეს. აქციის მონაწილეების მოთხოვნაა შეერთებული შტატების მიერ და სანქცირებული მოსამართლეები სასამართლო სისტემას ჩამოშორდნენ. იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის ერთ-ერთი ის ადგილი, სადაც შეიძლება გადაწყდეს საქართველოს ბედი. იმიტომ რომ სანქცირებული კეთროვანი სასამართლო კლანი თუ დარჩება მართველობაში სასამართლო ხელისუფლების, ჩვენ ქვეყანას არ აქვს ევროპული პერსპექტივა. შეუძლებელია ყავდეს კორუმპირებული პოლიტიკურად მართული სასამართლო და იყოს ევროპის სრულუფლებიანი წევრი, დასავლეთის სრულუფლებიანი წევრი. ამიტომაც თავარი ნაბიჯი, როგორც უნდა გადაიდგას, არის აი ამ რუსული ბიზნესმენების მიერ მართული სასამართლო კლანის წასვლა. საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებას პოლიტიკური სპექტრი აფასებს. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ სტრასბურგში წარდგენილი კიდევ ერთი სარჩელის დასაშვებად ცნობა თანმიმდევრული ნაბიჯების შედეგია. ქართული მხარის გამარჯვებაში დარწმუნებულია ოპოზიცია. შეგახსენით, რომ 2018 წელს საქართველოდან გაგზავნილი საჩივარი სტრასბურგმა დასაშვებად ცნო. საქმე ეხება 2008 წლის ომის შემდეგ ოკუპირებულ ტერიტორიებსა და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ განგრძობათ ოკუპაციასა და საქართველოს მოქალაქეებს კეების უკლებების მასობრივად დარღვევის ფაქტებს, რასაც საქართველოს მთელ პასუხისმგებლობას რუსეთს როგორც ოკუპირებულ რეგიონებზე ეფექტიანი კონტროლის განმახორციებელს აკისრებს. საჩუარში მოხდა ტატუნაშვილის, ოთხოზორიასა და ბაშარულის საქმეებიც, რომლებსაც ევროპული სასამართლო დამოუკიდებლად განიხილავს. რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანი საკითხი არის და იმედი მაქვს, რომ ეს ამ შემთხვევაშიც ისევე როგორც ბევრ სხვა არაერთ სხვა შემთხვევაში სტრასბურგის სასამართლო ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ დაადგენს რუსეთის მიერ ევროკონვენციის დარღვევის ფაქტებს. მოიგებს თერმოსოფლიო ნახა და პოლიტიკურ ნებაც არსებობს შესაბამისი, რომ რასაც რუსეთი უკრაინაში აკეთებს, არავის ეს ქვეს არ აყენებს. იმ ფაქტზე რუსეთი არის ოკუპანტი, რუსეთი არის აგრესორი, მით უმეტეს ბუჩას და ირპენის მერე ამი გონი არავის შეჭი არ ეპარება. ჩვენ მანამდე გქონდა სოხუმი, მანამდე გქონდა ცხინვალი, განგრა, მაგრამ სამწუხაროდ ჩაიკარგა ეს ყველაფერი. 2008 წელიც იყო,
მაგრამ ეხა ყველა მიცის რუსი ვინ არის და რასაკეთებს ეს პრიცებულებები აქვს საქართველოს რომ თავარი ამ ხალხმა იპოვოს სიმართლე ნებისმიერ ნაწილსაც შეიძლება რუსეთს რაღაც პოლიტიკურად მოუგოთ ეს მნიშვნელოვანია შეიძლება არც ერთი ასეთი წარმატება არ იყოს გადამწყვეტი მაგრამ საბოლოო ჯამში დიდი წარმატება ეს პატრიოტული ნაბიჯები დგება ამიტომ თუ გვაქვს შეძლება რომ სტადბურში რომელიღაც საქმე კიდევ მოუგოთ ეს უნდა ბუნებრივად გავაკეთოთ ჩვენ ვაგრძელებთ საერთაშორისო დავას და პროცესებს ყველა იმ ინსტანციაში რომლის გამოყენებაც საერთაშორისო სამართლის პრინციპებიდან გამომდინარე ჩვენ ხელთ არსებობს და ამ სარჩელის წარდგენა და ამ სარჩელზე დასაშვებითობის მიღება შემდგომი განხილვისთვის კიდევ ერთხელ მეტყველებს თუ რა მიზანს ემსახურება ჩვენი სახელმწიფო, რომ ჩვენი საზოგადოების ინტერესები, თვითონ მოქალაქის უფლებების დაცვა, დეოკუპაცია, ამ ქვეყნის გამთლიანება, ეს არის ჩვენი ქვეყნის უმთავრესი ამომავალი პრინციპი და მიზანი, რომელსაც აუცილებლად მივაღწევთ. სუდანში მყოფი ქართველები ქვეყნის დატოვებას ამ დრომდე ვერ ახერხებენ, ისინი უსაფრთხო ადგილას იმყოფებიან, თუმცა მათ ელექტროენერგია და საკვები შეზღუდული რაოდენობით მიეწოდებათ. სუდანის არმია და გასამხედროებული დაჯგუფება 72 საათიან ზავზე შეთანხმდნენ ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი ყურბან ბაირამის დასრულებამდე. იმოქმედებს გავრცელებული ინფორმაციით, ამ პერიოდის განმავლობაში გაიხსნება ჰუმანიტარული დერეფნები, რომლის საშუალებითაც მოქალაქეების ევაკუაცია მოხდება სუდანში. ქვეყნის არმიასა და სამხედრო დაჯგუფების სწრაფი მხარდაჭერის ძალების მებრძოლებს შორის დაპირისპირება 15 აპრილს დაიწყო და ამ დრომდე არ შეწყვეტილა. BBC-ს ცნობით, ქალაქში მიმდინარე ბრძოლების გამო 200-მდე ადამიანი დაიღუპა. სუდანის დედაქალაქში სურსათისა და წყლის დეფიციტია. ზურაბას ზარაშვილი აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე პაციენტების მშობლებს შეხვდა. ჯანდაცვის მინისტრმა შეხვედრაზე მშობლების საჭიროებები მოისმინა და მათ პრეპარატ ფოსორიტიდთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაციებიდან მოპოვებული ინფორმაცია გააცნო. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ მედიკამენტთან დაკავშირებით მწირი მონაცემების არსებობის გამო მსოფლიოს განვითარებული ქვეყნები ფრთხილად ეკიდებიან აღნიშნულ საკითხს, რათა მაქსიმალურად გარანტირებული იყოს პაციენტის უსაფრთხოება. სექტემბრამდეო თუო მეო ნახავო ინფორმაციასო სადაცო ორი ქვეყანა მაინცო საკუთარ თავზე აიღებსო დაფინანსებასო მეო გაძლევთ პირობასო მომავალი წელს ბიუჯეტშიო გათვალისწინებული იქნებაო ამ მედიკამენტი დაფინანსებაო და 2024 წლის იანვრიდან ნოემბერს ბავშვები ამ მედიკამენტს მიიღებენ სექტემბრის ბოლოს ელოდება იმის გამო რომ მიიღოს გადაწყვეტილება რომ მიბაძოს ევროპის რომელიმე ქვეყანას სადაც სახელმწიფო აფინანსებს ამ მედიკამენტს ბატონმა მინისტრმა კიდევ ერთხელ დეტალურად გაიარა ის ეტაპები რომელიც ამ მედიკამენტის ქვეყანაში შემოტანისთვის უნდა განხორციელდეს მათ შორის პროფესიული ჯგუფების ჩართულობა ექსპერტების მოსაზრებების საერთაშორისო გამოცდილება და დაითქვა გაიცა პირობა იმასთან დაკავშირებით რომ ევროკავშირის ქვეყნებში 2-3 ქვეყანაში სექტემბრამდე მედიკამენტის აქტიური დანერგვის პირობებში სახელმწიფო დაფინანსების ფარგლებში საქართველო ასევე გაიზარდებს ამ ქვეყნების გამოცდილებას და იზრუნებს იმაზე რომ ქვეყანაში მედიკამენტი გახდეს ხელმისაწვდომი. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ირაკლი ქარსელაძე უნგრეთის დედაქალაქ ბუდაპეშტში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში უნგრეთის მთავრობის წევრებს შეხვდა. შეხვედრების მონაწილეებმა განიხილეს ურთიერთთანამშრომლობის პერსპექტივები და ამ თანამშრომლობის განვითარების მნიშვნელობას გაუსვეს. ხაზი მიმოიხილეს ორი ქვეყნის სამინისტროების საქმიანობის მიმართულებები და აღნიშნა სხვადასხვა სფეროებში დაგროვილი გამოცდილების გაზიარების საჭიროება. ირაკლი ქარსელაძე მასპინძლებს მიეწოდა ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე რეფორმებისა და პროექტების შესახებ. ისაუბრა საქართველოს განვითარების სტრატეგია ხედვა 2030-ით გათვალისწინებულ გეგმებზე და მისი შესრულების ფარგლებში მიმდინარე და დაგეგმილ მნიშვნელოვან პროექტებზე. საგზაო წყალმომარაგება, წყალარინების მუნიციპალური და საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის განვითარების, მყარი ნარჩენების მართვის, ურბანული განახლებისა და სხვა მიმართულებით უნგრელმა კოლეგებმა ქართულ დელეგაციას გაუზიარეს შენებლობისა და პროექტების მართვის წარმატებული გამოცდილება და ინოვაციური მიდგომები. ძალიან
ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, რადგან საქართველო და უნგრეთი საკმაოდ ერთნაირი მდგომარეობაში არიან. უნგრეთი უკვე ევროკავშირის წევრი ქვეყანაა და ჩვენ შეგვიძლია გაუზიაროთ საქართველოს ჩვენი გამოცდილება ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მზადებასთან დაკავშირებით. ამასთანავე ჩვენი ქვეყნების ერთნაირი მდგომარეობა მომდინარეობს პოსტკომუნისტური წარსულიდან, რის გამოც ჩვენ ერთნაირი გამოწვევების წინაშე ვდგავართ, მათ შორის რეგიონების უთანაბრობასთან დაკავშირებით. საქართველოს უზარმაზარი გამოცდილება აქვს გაუმკლავდეს ამ გამოწვევას. ასევე ჩვენ გვაქვს სხვა სახის გამოცდილება. ამიტომ საუკეთესო პრაქტიკების და იდეების გაზიარება იქნება ძალიან სასარგებლო მომავალი თანამშრომლობისთვის. დაწინაურებული არის უნგრეთი ბევრი მიმართულებით და ნამდვილად ძალიან კარგი მაგალითი იქნება იმისათვის, რომ უკვე საქართველოში მოვაქტინოთ შესაბამისი გამოცდილებების გაზიარება, მათი დანერგვა, რაც საბოლოო ჯამში კიდევ უფრო დააჩქარებს ჩვენს მზაობას უკვე დაწყებულ ძალიან მნიშვნელოვან ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ძალიან საფუძვლიანი და საინტერესო შეხვედრები გაიმართა. დაიგეგმა სამომავლო გეგმები, დაიგეგმა ასევე ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმება სამინისტროებს შორის. Რუსულმა სამხედრო თვითმფრინავმა ჭურვის შემთხვევით რუსეთის ქალაქ ბელგოროდში ჩამოაგდო. ამის შესახებ ინფორმაციას რუსული მედია რუსეთის თავდაცვის სამინისტროზე დაყრდნობით ავრცელებს. გავრცელებული ცნობებით დაშავებულია ორი ადამიანი, დაზიანებულია საცხოვრებელი სახლი და რამდენიმე ავტომობილი. ბელგოროდში აფეთქება გუშინ საღამოს მოხდა ადგილზე, იმყოფებოდა ქალაქის მერი. მოგვიანებით თავდაცვის სამინისტროში განაცხადეს, რომ ჭურვი რუსული სამხედრო თვითმფრინავიდან ჩამოვარდა. Გასული დღეღამის განმავლობაში უკრაინის თავდაცვითმა ძალებმა რუსი ოკუპანტების მხრიდან 60-ზე მეტი იერიში მოიგერიეს საავიაციო, სარაკეტო და საარტილერიო თავდასხმების ეპიცენტრში, ისევ ლიმანის, ავდეევკის, მარინკისა და ბახმუტის დასახლებული პუნქტები მოექცა. უკრაინის დაცვა, ეს არის ის, რასაც მიეძღვნება მოლაპარაკებები ნატოს ხელმძღვანელთან, იენს სტოლტენბერგთან. მთელი საერთაშორისო წესრიგის დაცვა წესების საფუძველი. Ჩვენ ბემზადებით რამშტაინის შეხვედრისთვის და ბატონის სტოლტენბერგის პოზიცია მნიშვნელოვანია. ბემზადებით აქტიური მოქმედებებისთვის ფრონტზე, ისინი გარდაუვალია. ვერც უკრაინელების, ვერც ევროპელების და ვერც მთელი ნატოს სივრცის მცხოვრებთა უმრავლესობა ვერ გაუგებს ალიანსის ლიდერებს, თუ ამ სამიტზე ვილნიუსში უკრაინის დამსახურებული პოლიტიკური მიწვევა არ გაშხერდება. უკრაინამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ჩვენი განაცხადი დაკმაყოფილებულიყო. ძნელი სათქმელია, ვის აქვს ჩვენს მეომრებზე უფრო დიდი წვლილი შეტანილი ევროპულ და ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში. უკრაინელი კაცები და ქალები, რომლებიც თავისუფლებას იცავენ თავიანთი სიცოცხლით. მადლობელი ვარ ყველა პარტნიორის, ვინც ამ საქმეში გვეხმარება. ვატიკანში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით ქართული ანბანის შესახებ გამოფენა გაიხსნა. გამოფენას დანტე ალიგიერი საზოგადოება მსოფლიოში იტალიური ენისა და კულტურის გავრცელების ყველაზე მნიშვნელოვანი კერამას პინძლობს. თეატრ ლუკიანი რევილის მამულში სამუშაოების პირველ შედეგებს გაეცნო. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თეატრ ლუკიანი და სამინისტროს წარმომადგენლები ადგილზე გაეცნენ რევილის მამულში 2022-23 წლებში განხორციელებულ სამუშაოებს და სხვადასხვა ფრანგული სამშენებლო თუ ზედამხედველო კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით, სამუშაო შეხვედრაზე რევილის მამულის რეაბილიტაციის პროექტთან დაკავშირებით სამინისტროსა და კომპანიებს შორის თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს. მათივე ცნობით, ლევილის მამულში 2022-23 წლებში გალავნის გუშაგის სახლისა და პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდა. ლევილის მამულის ისტორიული გალავნის კონსერვაცია, რესტავრაცია და ნამეტია გოგუაძის საცხოვრისში და სარემონტო სამუშაოები წარმატებით დასრულდა. დღეს შედგა ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლებსა და ლევილის მამულში სხვადასხვა სამუშაოს განმახორციელებელ კომპანიებს შორის ძალიან ნაყოფიერი სამუშაო შეხვედრა, სადაც განვიხილეთ უკვე დასრულებული და განხორციელებული სამუშაოები, რომლებიც რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობს მამულის სიდიდიდან გამომდინარე და პროექტის მნიშვნელობიდან გამომდინარე. დავათვალიერეთ ასევე განხორციელებული სამუშაოები, ნახეთ თუ როგორ ჩაუტარდა რეაბილიტაცია ისტორიულ და ლევილურ სტილში, ავთენტური სტილის დაცვით მთელი მამულის გალავანს. დღეს ძალზე საინტერესო და საჭირო სამუშაო შეხვედრა ჩატარდა. შეხვედრაში მონაწილეობდა ყველა, ვისაც ამ მამულის აღდგენა ეხება. ეს მართლაც მნიშვნელოვანი იყო სამომავლო ნაბიჯების გადასადგმელად. ჩვენი კომპანია ესონის დეპარტამენტში მუშაობს. საქართველოს კუთვნილ მამულში ჩავატარეთ გალავნის კედლის რესტავრაცია. სულად გავწმინდეთ მინარევებისაგან და კირისა და თაბაშირის გამოყენებით აღვადგენეთ, როგორიც იყო
ძველად. ახლა შესაძლოა დაგვივალოს შატოს ფასადზე ნალესის მოხსნა, ძველ აგურებზე ხარვეზების შევსება და ფასადის რეაბილიტაცია. ეს ჩვენი პროფესიაა. რასაკვირველია, შატოს სხვა სამუშაოებიც ჩაუტარდება, სახურავისა თუ ინტერიერის რეაბილიტაციის ჩათვლით. Ასეთი გახდათ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე ორ შაბათამდე დაგემშვიდობებით. მშვიდობიან უქმე დღებს გისურვებთ. ნახვამდის.